1000 ლაიქზე აი ანეთ. ავიდეთ 1000 ლაიქზე, თუ არ დაგელაიქებიათ, ხო დაალაიქეთ. ეხა გადავიდეთ თამაში. ჩამოდის ვინმე, კი არ ვიცი. ერთი კაცი ჩანს ხოლმე. აუ, ჩემი ზმანი ძლიერ შეცანახეთ, რა წაღა რაღაცა უცნაურად გხსნობდით. აი, აქ დარგის ვიღაცა ყურადღებით. სუა კორპუსია ვიღაცა და იარაღი არ მაქვს ნორმალური. თუ დაინახავ, ვინმე სიმფორმა. სუა კორპუსია ვიღაცა თქო, გეუნებით მან და ახლა. თუ დავინახავ ეს და მოიკამპიკე, ძმა გამომიკე. ო, გამომიკე. იარაღი არ მაქვს ნორმალური. ჩემი მეტი არ ხონდეთ. აი, რა, დპ. დპ 4. დპ 4 მე ერთით მომეც მან. მოდი, მოდი. მოდი. ხუია. მე ჩემს ხმარგეს მისცოტნე თუ როგორ არის ჩვენი ამბავი. დაბადე. ხადავს. ანუ ბიჭო, ჩემი ტყვი არ ატო არ მოკავს ხო? ძალიან ლო. ეს გავატყვი. ნუ ბრონი არ მეცვა, გასაგებია, ბაზარი არა, იმიტომ დავინო. მაგდენი გავარტყი მეც და. ხელავთ. იმპერიელი. სუჩი. ირა შავს ერთი. სადრო შავს, მო მი მო მო. ტი აი აქია. კაია, კაი დაფრი. აუ ახედა. ოღონდ იმე კიდე кай ჩაუწექი და უეჭველი მომკლავდა ბრა. დახელაოა შეხედე. აფია. კიდე ერთი მომიწე? დავინახე და გადავლაშეთ მერე. ცამო. და დავალო ერთი და რაღი. კიდე ერთი უნდა იყოს. შეგნითა. იქეთ არის შორს. შეგრითა რა შორს მა. სახურავზე, სახურავზეა. მიდი სახურავზეა. დაბარია. შე შე იცი როგორ დაიწყე. იდეა შეკო მე ისავნო кай кай შორს. აი იცი. აი იქნება. 130. კი. ედერგელას ხელები. კაც ხედა. ო რა. აი მოიკა. ფოტია. ფოტია. 4x-ი მინდა რა. თუ ნახეთ 3x-ი გავიწყე. მე მაქვს. 4x-ი იყიდი. ფოინე. დიახ. Watch out. რამდენი ბოტია იქ? რაი. აი მანქანა თუ ყოლია. ისეთი პერიოდი ჩანს, რომ ანუ მარტო რუმებზე მეტყურებს ხალხი gameplay-ზე არა და შეიძლება ვაფშე აღარ გავსტრიმავ რუმები მაგის გამო რა. და თან ისე მაძალებენ, გინდა თუ არა გასტრიმე და მე მაგის გამო შეურაცხყოფას ვარ. მე უნდა აღიქვა. აი, ვაფშე აღარ გავსტრიმავ რუმებს მგონი რა. წინ გადაკეტილია მგონი. ყურადღებით ხავთ. მე ზევიდა უნდა გადავიდე რა. გეიგეთ? ომარა, კი, ომარა, შეიძლება რომ დაატესო რომ კვირაში ორჯერ ან ერთხელ. ხო, ზუსტად აი ბაზარი არა, მართალი ხარ. ვაჩა ბოტია თუ მაგრამ ეი ხალხია ვერ ჩაფხუძეს კინი აქვს გონი კონდა კაცი იყო შეიძლება ხადე აი მინდორზე სადაც მონიშნა აი სტაფინიშნა სოლო იყო ანუ ხედი გადაკეტილია არ ვიცი რა ვიმე ხიძე მაგლიდან დგანან ხოლმე და მაგი კაცი გადარბის კაცი გადარბის კაცი გადარბის გადახედე ხიძე ხიძე წინ. კაი, მე გადავალ იმ ფაქტია, სპაიდერ გელათი გადავალ მაღლიდან. არ დაიშვა, უნახე ალოუ ვარ ბრატ. ზევიდან მივადგები ახლა მაგას. მანქანა გან. იგი არ შეკო, თორემ უკდაიო. მივდივარ ხედა. ოქენ მანქანა დასეი. მანქანა დასეი. მინუს 2 ყავს. ერთია კიდე. მოკლა. იმ კონემი. მოდი, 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 გაჩეული. დავაი და.
ავტობუსთან გააჩერე. ამოყირებული. ძინა მაგათი მე 4 მინუს 3 გავუკეთებ რა. ან 2. აი მე რო და იმეზეში ხომ კონდეს. საცავიდა. Watch out. ვიცი ხომ არა დავკარგე. ხო გითხარი ხიდი გადაკეტილი იქნება თქო რა. კიდე გადავდიოდი, კიდე კაი შემოხედეთ, თქვენაც იყავით. თორე მომხმო მომკლავენ. აუ, მე ბოლო მომკლავინეთ რა, მინუს 4 მინდა. მოკალი კაცო, მე ვაფშე ასე არ ვინ შეიძლება. მინუს 4. ანუ მოკალი დაულთო მე. წინ 3 ხუთებ ვაინე. წინ ხუთებთან 3 და ეს ბოლო იყო. მანქანა უკან. მანქანა, მანქანა. მინა აგიგივა. ველი აქვს ის მოხსენი. ჯიჯი. ალო იყო ესე. ვადაო. და ცოტა სტრიმზე. ბაზარია და ცოტა სტრიმზე. აუ ბიზონი არ ამახიო ველი. მიქსონა მარტო. რა უნდა ქნა? შაკო. ლუკიტო იმ 270-ით არის რუმების გამო და 18 ნაღდი და შაკოს ერთგული მაყურებელი ნიქსონა მე შეთანხმები. მა ექს რა მეტე მაგნიქსონა რა ესაა გაიგეთ ექსი ექს ექსი ნიქსონა დაია ყველა რომის გამო შემოვიდნენ ნუ ბაზარი არა მაგას უთახავენ წავედით რა სამოვალ მე ამით ა ლეს გო აი ლოკი ეს მანქანა ჩაგი ხოსე ხო გაგო არა აუ ეს ფათაუსი ჩვენ შეკოს ეს გული მაყურებლები და ვინც რუმების გამო და შეკვალ უყურს გული და სამით მინდა უთხრა მომთი კარგიც არა ეგრე მეტყვიც ვერავის ვერ დააცალებ ვერავის გულებას პრო ვერ რა თქმა უნდა ეხა მართალს ამბობ ერთგული მაყურებლები არიან ჩემი დარჩენილების სტრიმზე, მაგრამ როგორც ასეთი ვერ დააძალე, ვერ ვარ და მაგის გამო არაფერი არ უნდა უთხრა. არა. კაცო, წინს ხვადი აგერ აქ. Watch out. სამო გადავიდეთ. მინუს 3 ბრატ. ოი, მინდა, აუ, გვაცალე შაკო თავი. იავი, ბენზა. კარგი, ბოლო კაც ვარ, აკაზე გამომიტიკა უნდა გენახო. მაფი დანახული არ ყავდა მართა ბრატი, მაგაიტანა. ნუ რა ლუთი, რა ლუთი. ჯიჯი, მადლობა. რამ რუმებია, რუმები იყო. მანქანის ხმა. მანქანა მოვიდა, მანქანა მოვიდა. არა ძმა. არა, სხვა თავზე უნდა შევიდე ისე. მანქანა გაჩერდა. წინა ბაიტი არიან. ნეიდები საღო შემოდის ერთი ხო ვარ მოლოი თავი დავარ არ მესმის ხმა დაყოლები ერთი კრიშაზია შეკო ერთი კრიშაზია იცოდეთ ბომბი ბომბი შეიძლება აი მე სათ გაუსკოპე არ დაიდო გოლის ბიჭო მეოთხე სად არის ამათი საჭია მონ აჭამი ხილები ახლა დავრაშავ შემოჩი შემო შემო შემოჩი ჩემთანა ჩემთანა აი ვრაშავ თორიო მაშინ ერთით დავა შენ კრიშაზია კრიშაზია რივაივი ჩალიჩი კრიშაზია კრიშაზია ვიცი ეს რომელიღა ცოტა მოდი უნდა გაგაცოთ ხოლმე ეს სამი კარი დავიხურე ეს ჩამომიხდება აქედან გაჩერე ხო ერთი კიდე კრიშაზია შემოდით შიგნით ყველა კრიშაზია უეჭველი ვიცი marked the location კარგია გაჩერდი გაჩერდი აზარია
აი აქ ჩამომიხდეს ნეტა. დიგარი ხანშკო. Help! და დემას დაფინიშდა დროზე ბიჭო. ცოტნე. ცოტ. დაფინიშდა მესამე ნომერი ბრა. კაი, თუ დავინოკე მიშველით რა. რაკაცია შეხედე. ამა შეხედე ღმერთიც აღარ გაჩერდი. გაჩერდი მე ხო. გავიხილე. No problem. აი შლა. Excellent. კიდე მინუს 4 იყო თუ მინუს 3. მიდი გააცოცხლოთ ფოთ სანამ დროა. I'm recalling a teammate. არ წახვიდეთ რა, მაგარით ინფო არ მისცეთ 3. არ მიდიორე. ვსაიდან გაქვს სანამ? მესამე სეზონის მეორე სეზონის პრემიუმიდან. ამ მანქანა. ეს სად მანქანასთან არის ხალხი, ვერ გავიგე. აუ ხედავ, ხედავ. აი კიდე ანუ მანქანა იყო და ფოს კაცია. ეკლესიაში ავიდეთ კაცია. Watch out. ხო? ხო. ბატარეა. მან დარბიშიგნით. თუ ერთი კაცია გამომე რა სულდება და მოკო. აი. აუტი. და არ არის ერთი კაცი ბრა, სამწუხაროდ. გამარკეთ სად არის? აუ ზონა გვინეში. ამო. სადა ერთი ეკლესიაში, ეკლესიაში არიან ინტოქსი ძმა. შეგვეძლო მეპარული ყავით ხარა? ვერ მეპარები. არ ხარ ჩარჯობდა. არ ხარ ერთი. Watch out. ამოპიკე რა გეხოცები. ახტა. მეგა. Excellent work. რეიდი. ის ყველა იყო შეკო. რეიდი. მარცხნიდან ოფთხილით. მანქანით მარცხნივ წავიდა ზაგანერთი. იდე კაი გამოვხედე, თო ის მე აღვიდე რა გეხოცები. მარცხნიდან, მარცხნიდან ერთ კაცს. ეს ვინ გამიცოცხლა ბიჭო? მოასწრეს გასაცხობა ბლია. სანამ იგივე. ხო, ორნი იყვნენ ესენი ძმა. მოკალი. ორნი იყვნენ დავაფინიშეთ. ანში მოკალი ძმა. კიდე შეიძლება ორნი იყვნენ და ზონა, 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 ზონა ვიჰილები და ვიბუსტები და წავიდეთ. აი, უცხო დაჯეთ. დავაი, let's go. უცხო დაჯეთ, შეკოთო, შეკოთო. მოდი, მიდი, დავაი. წადი. და დაიგე ეგანი. უკან ხალხია? უკან ხალხია? კი, კი. გაუჩერდი ცადმე ზონ მარცხნიდან მანქანა. გაიგე, გაიგე, ხო ძალიან ლოუა. გაიგე ცოტნე. ჩაითვალე. აუ, შედი ხიდისკენ, შედი ზონაში. არ წახვიდე მანდ თაცასვა, იქით წადი, იქით. მანდ გადი, ხო, სხვა თავისკენ წადი. რომანდიოდი. გაჩერე ხიდთან, გაჩერე ხო. აქე თიქითაც იყავით ყურადღებით. უკნიდან. უკან. სად? არ ვიცი. უკნიდან დახლებში? არა, არა, აი აქეთ ასადღაც. ხო. ხის უკანა რომელღაცა გამოაპიკნეთ. შეიძლება დროპის უკანაც იყოს. უკან. ზონა არის და საბოლოო კი აზე ხარ. სკუა თაუსი არის ზონაში აქ სახლები რა. ეს ახლოდან ისვის ძა ბიჭო. ხო, ხო. მე იმენ ყუთან ჩამიარეთქვია. არ ხარის სადღაცას. ჩუ. გთხოვეს სამი. Watch out. Watch out. Watch out. გავიგე. გრაუნდ ამაზრ ამაზრ. აუ, ყველგან. აუ, ბერნი. ტყუები არ მაქვს ბიჭო. ცოტნე გარი მოქცემო ტყუები. M4-ის 14 ტყუი მაქვს დარჩენილი. მე ავი და მოვიწყე, მოდი მოკ. ამოდი ვარ თუ ამოვაღწია. ისირი ხო? გავდოთ ერთი მათ არ ქონდა. დამიყარე. მადლობა. მეტი არ გაქვს? არ ქონდა თარც იმათ როგორც.
მინუს 2 ბრატ. კალი ყოლა? არა, არ ჩავთვლი. არა, არა. სავარაუდოდ ტუალეტთან კიდე არიან. პოდკასტთან არა. პოდკასტთან. კარგია ჩემი თვალები. ფინიში? ციგარი ხარ. ერთი ამქვის უკანა. აი ცოტა და უკრიდან ყავს ვიღაცა, არ დაგავიწყდეთ რა. ის მოკალი უკანა? ტენლები არის. სამი კაცი ყავს. უკანა რა წინ? არა, უკანა გვესოდ ერთი, ხო არ დაგავიწყდეთ? არა, არა. და ძალიან არ გავიშალოთ, ხა ფულ ოფენი ნახდა დარგვინდა. წამო ჰაიგრაუნდზე ავიდე. 4 ნომერი ძალიან შორს ხარ, 4 ნომერი. აი მე ძალიან. უკანა იყო იქ შად არის ბიჭო. Watch out! Enemies ahead! What do you want to do, That's all you do, Danuk. Exit the other day, that's a row was road with three bitches. Watch out! That's what's left, Danuk. I'm with you. გავარტყი ერთავში გავარტყი და არ მოვხვდი. სამი ნომერს ხელი ატო რა მინდა არა თქო. ისე მეშინ. Excellent work. Ну что, что? Цэга როგორებია? დაწოლე ზავაცილე სამი ტიპი ბიჭო. იწვადა ისე ავაცილე ბრატ. მოვიგეთ. ტიპი იწვადა სამი ტყვი ავაცილე ბრატ. ეგ არის ისინია თქვენს მიცა. ой, ჩანი მაგ. We are number 1. ხუთი. აა, რა არის ნახე. Victory belongs to us. Take a look at this one.